დღეს ჩვენ მოვამზადებთ უგემრიელეს პურებს და ფუმფულა ბისკვიტს, რომელსაც სახლის პირობებში თქვენც მარტივად გაიმეორებთ. ამაში კი ევროკასის ფრქვილები დაგვეხმარება. შევურიოთ მარცვლოვანი პურის მიქსი, ფქვილი, დავუმატოთ მარილი, დაპრესილი საფუარი და წყალი. მოვათავსოთ მიქსერის ჯამში და დავიწყოთ მოზევა. ჯერ დაბალ სიჩქარეზე 3-5 წუთის განმავლობაში, შემდეგ გადავიტანოთ მაღალ სიჩქარეზე დაახლოებით 2-4 წუთით. მიღებული ცოვი დავასვენოთ 5-10 წუთის განმავლობაში. 80 გრამიანი ცომის შემთხვევაში ცხობაზე 15 წუთი დაგჭირდებათ, ხოლო 820 გრამიან პურებზე დრო 40 წუთამდე გაზარდეთ. დავყოთ სასურველ ზომებად და გამოვაცხოთ 220 გრადუსზე ორთქლის მიწოდებით. დავიწყოთ ბისკვიტის მომზადება. მოვათავსოთ მიქსერის ჯამში პან დისპანიას მიქსი, მთლიანი კვერცხი, წყალი და ავთქვიფოთ 6-8 წუთის განმავლობაში. მიღებული მასა გადავიტანოთ 26 დიამეტრის საცხობ ყალიბში. მასა გადავასწოროთ და გამოვაცხოთ 185 გრადუსზე დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში. სულ სამი ინგრედიენტი, მხოლოდ 10 წუთიანი მომზადების პროცესი და შედეგად მიღებული ყველაზე ფაფუტი და სურნელოვანი ბისკვიტი. გირჩევთ აუცილებლად მოამზადოთ.